გამარჯობა, ეთერშია სატელევიზიო გადაცემა ფორუმი, რომელიც მომზადებულია პროექტის სამოქალაქო განვითარების ხელშეწყობა ფარგლებში. პროექტი ხორციელდება საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მხარდაჭერით. მე ნანა თოშხუა ვარ და დღეს ჩვენ ვიმყოფებით ქუთაისის მუხნარის ადმინისტრაციულ ერთეულში. გადაცემის მონაწილეები ისაუბრებენ იმ საკითხების შესახებ, რომელიც მათ აინტერესებთ და აღნიშნული ადმინისტრაციული ერთეულის მცხოვრებთათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა ვიდრე გადაცემის სტუმრებთან ერთად აღნიშნულ თემებზე დავიწყებდეთ საუბარს, გვინდა შემოგთავაზოთ სიუჟეტი, რომელიც მუხნარის ადმინისტრაციულ ერთეულში მოვამზადეთ. მოუწესრიგებელი საკანალიზაციო და წყლის სისტემა, მიტოვებული შენობები, ეს ის ძირითადი პრობლემებია, რომლებსაც მუხნარის ადმინისტრაციული ერთეულის მაცხოვრებლები ძირითად მოსაგვარებელ საკითხებად ასახელებენ. კანალიზაცია გასაკეთებელი არის. წყალი ეგერ ამოდის პირდაპირ ეგერ დასკდა და პატრონი არ აქვს. ასე შენობები რომ არის კიდევ დანგრევის პირას მისული. ან გამოიყენონ, ან გაყიდონ, ან ვისაც ეკუთვნის, რაღაც პატრონი გამოვიდეს. პრობლემები შვედი რა. მაგალითად წყალს გააკეთებენ ერთ ადგილზე, მერე სხვა ადგილზე ამოყოფს თავს, ტრუბებია დახეთქილი. მერე ბრუნდება ის წყალი და ვიწამლებით ხალხი. ჩვენ უკვე ჩავწერეთ მუხნარის ადმინისტრაციული ერთეულის მაცხოვრებლები. მოსახლეობა მთავარ პრობლემად საკანალიზაციო ქსელს წყლის სისტემას, ასევე დანგრეულ შენობებს ასახელებენ. ახლა კი ვნახოთ, თუ რა პასუხი აქვთ ადმინისტრაციული ერთეულის ხელმძღვანელობაში ამ კითხვებთან დაკავშირებით. ეს წყლის ქცევები ძირითადად არის ძველი ქსელიდან, როდესაც სრულად გადავა უბანი ახალ წყალმომარაგებაზე, თავისთავად გაუქმებული იქნება და ეს წყლის ქცევებიც აღმოფხრილი იქნება. ნანა მეგრელიშვილმა საკანალიზაციო სისტემაზეც ისაუბრა. მისი განმარტებით პრობლემები ქუთაისში ერთიანი პროექტის განხორციელების შემდეგ მოიხსნება, თუმცა ამ ეტაპზე დროებითი გაწმენდით შემოიფარგლებიან, ხოლო რაც შეეხება მიტოვებულ შენობებს, ადმინისტრაციული ერთეულის ხელმძღვანელი განმარტავს, რომ მათი დემონტაჟი მალე დაიწყება. გადაცემული გვაქვს ეს შენობები და გაატარებენ შესაბამის ღონისძიებას, როდესაც მათი ლიკვიდაცია მოხდება, ნახოთ, მოსახლეობის აზრს გავითვალისწინებთ პირველ რიგში. ნანა მეგრელიშვილი მუხნარის ადმინისტრაციულ ერთეულს განსახორციელებელ პროექტებზე საუბრობს. მისი თქმით, დაგეგმილია მე-6 და მე-7 შესახვევებში ბეტონის საფარის დაგება. სიუჟეტი მუხნარის ადმინისტრაციული ერთეულის შესახებ ნეგატივისტათვის თამარ ქავთარაძემ მოამზადა. უნდა აღვნიშნო, რომ გადაცემის ძირითადი სტუმარი გახლავთ ადმინისტრაციული ერთეულის ხელმძღვანელი ქალბატონი ნანა მეგრელიშვილი, რომელსაც მადლობას ვუხდი რა თქმა უნდა ჩვენთან თანამშრომლობისათვის და იმისათვის, რომ დღეს გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით ქალბატონო ნანა. მინდა როგორც აღვნიშნე, მადლობა გადაგიხადოთ, წარმატებები გისურვოთ და მოგმართოთ მთავარი კითხვით. ანუ ის საკითხები, რომელიც ყველაზე მეტად აინტერესებს და ყველაზე მეტად საჭიროა თქვენი მუნიციპალიტეტის მცხოვრებთათვის, რომ გადაიჭრას. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მე პირადად აქ მობრძანებისათვის და ეთერის დათმობისათვის, ჩვენი მუხნარის მოსახლეობის საჭიროებო საკითხების გაშუქებისათვის შევეცდები ამომწურავად გიპასუხოთ ყველა კითხვაზე. პრობლემები გვაქვს, როგორ არა გვაქვს, პრობლემები არის უბანში, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამ პრობლემების მოგვარება არის წარმოუდგენელი და შორეული მომავლისათვის გათვალისწინებული. მინდა გითხრათ, რომ რამოდენიმე წლის წინ ეს პრობლემები გაცილებით უფრო მეტი იყო, ვიდრე არის დღეს. სულ რაღაც 2-3 წლის წინ რამოდენიმე ისეთი ინფრასტრუქტურული პრობლემა გადაიჭრა ქალაქის ხელმძღვანელობის ხელის შეწყობით ამ დასახლებაში, რომელსაც წლების განმავლობაში ითხოვდა ხალხს და რომელიც მხოლოდ ოცნებაში წარმოედგინა და მხოლოდ შეუსრულებელ დაპირებებად აღიქვავდა ხალხი. სადგურიონში მისასვლელი გზა, რომელიც თითქმის 1 საუკუნეზე მეტი იყო ალბათ, რომელიც რეაბილიტაცია არ ჩატარებია და უკვე ისეთ მდგომარეობაში იყო, რომ სამი ნომრის მძღოლები უკვე უარს ამბობდნენ მოსახლეობის მგზავრების გადაყვანაზე. ამ გზას ჩაუტარდა შარშან რეაბილიტაცია. შარშან წინ მე-6 შესახვევი გვაქვს ასეთი ახალგაზრდობის გამზირის. ეს აქ გზა არასოდეს არ ყოფილა. შეკეთება კი არა, საერთოდ გზაც არასოდეს არ იყო. აი ამ დასახლებამ
საჩუქრად ქალაქისაგან მიიღო კეთილმოწყობილი ბეტონის საფარით კეთილმოწყობილი გზა თავისი ჩიხებით, მისასვლელი გზებით, ასევე ამ დასახლებაში არასოდეს არ იყო წყალი, სასმელი წყლის პრობლემა იყო ყოველთვის, მაგრამ ეხლა უკვე 24 საათიანი წყალი აქვს ამ მეექვსე შესახვევს, ისე როგორც მთლიანად ქუთაის და მათ შორის მუხნარის დასახლებას, ასევე რეაბილიტაცია ჩაუტარდა მე-7 შესახვევის გზის მხოლოდ ერთ ნაწილს, დარჩა მხოლოდ რეაბილიტაციისათვის ჩიხები და გზის გარკვეული მონაკვეთი. არსებობს აი ამ გზის პროექტი, რომელიც განხორციელებაც არ არის დიდი სირთულე ქალაქის ხელმძღვანელობისათვის და პირდებით ჩვენ ამას მოსახლეობას რომ უახლოეს მომავალში ეს პრობლემაც გადაიჭრება. ეს გაკეთებულ საქმებზე ამდენი, იმიტომ ვისაუბრე, რომ ის პრობლემები, რაც აწუხებს ქალაქის ჩვენ მოსახლეობას, ვიცი მე თვითონ ჩემიდან გამომდინარე, აქედან გამომდინარე ნაცნობია ქალაქის ხელმძღვანელობისათვის და თუ კი გავასვლა გეზი მიმართულება აღებული გვაქვს კეთებისაკენ, ეს იმას ნიშნავს, რომ ის პრობლემები, რაც ამ წუთში ჯერჯერობით ვერ მოგვარდა, არ ნიშნავს, რომ ისევ პრობლემებად დარჩება და უახლოეს მომავალში ეს პრობლემებიც ისევე გადაიჭრება, როგორც აქამდე, რა ვიცი, აქამდე არსებული პრობლემები, რომლებსაც უიმედო თვალით უყურებდა ადგილობრივი მოსახლეობა. ჩვენ საუბრობთ გადასაჭრელ პრობლემებზე, გასაგებია ხელმძღვანელი პირები საუბრობენ იმაზე, თუ რა გააკეთეს და თავიანთი წარმატებების შესახებ გვიყვებიან და შესრულებული სამუშაოების შესახებ. მოქალაქეთა ჩართულობა იმიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და აქტიური, მოქალაქეები მუდმივად საუბრობენ იმაზე, თუ რა უნდა გააკეთდეს და რა არის გასაკეთებელი. სწორედ ეს თანამშრომლობა იწვევს შემდეგ განვითარების პერსპექტივას და შესაბამისი შედეგები დგება. მოკლედ ვისაუბროთ ახლა იმ გასაკეთებელ საკითხებზე, რომლის მოლოდინიც გვაქვს და საჭიროებას ვგრძნობთ. მოგესალმებით. მე ვარ უბნის წარმომადგენელი, მე-6 შესახვევიდან. იქ დავიბადე და გავიზარდე და გზა არასოდეს არ ყოფილა. წყალი არ მქონია. ეხლა არის წყალი, გზაც გვაქვს გასაკეთებელი, არის კიდევ ბევრი გარეგანათება გვინდა, ჩიხები გაკეთდა, სანიაღვრე სისტემა, კანალიზაცია გვინდა. გაკეთდა სტადიონი, რომელიც მარტო ჩვენი უბნისთვის კი არა, მთელი ქალაქისთვის არის სასარგებლო. მოგესალმებით, მე ვარ ერთ-ერთი უბნის წარმომადგენელი და მინდა გითხრათ ასევე საკმაოდ სერიოზული პრობლემა, ნუ დეტალურად გაშუქთ აქ პრობლემების და გაკეთებული, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრია, მაგრამ ანუ ტრანსპორტის პრობლემაა სერიოზული, კანალიზაციის პრობლემაა სერიოზული. ამას დიდი ხანია ვითხოვთ და ნუ ეტაპობრივად რასაც ვითხოვდით, ბევრი იყო სია, მაგრამ უმრავლესობა ნამდვილად აღმოფხრილია. კონკრეტულად ერთ-ერთი უბანი, რომელიც არის ქალბატონმა ნანამ დაასახელა, იქ პრობლემაც არის მე-7 შესახვევი, მაგალითად ჩიხის პრობლემა საკმაოდ სერიოზული, გზის დასასრული, ანუ დასრულება საჭირო და არის ასევე სადგურის ტერიტორია, როდესაც არის პრობლემა მიკუთვნება ადგილის, ანუ ეკუთვნის ტერიტორიულად სხვა რაიონს და შესაბამისად მოსახლეობის ნაწილი, ნუ ეკუთვნის ქალაქს. რაღაც გაურკვეველია ეს სიტუაცია, საკმაოდ დიდი ხანია და დიდი იმედი მაქვს, რომ მოგვარდება ეს პრობლემა თანხმებით და ნუ რაც შეეხება გაკეთებულ საქმეს არ შემიძლია არ ვთქვა, სადაც საერთოდ არ იყო არათუ რეაბილიტაცია, საერთოდ არ იყო არც გზა, არც წყალი, არ მით უმეტეს არც სტადიონი, ასე რა ვთქვათ, მოსახლეობისთვის და ნუ მაქსიმალურად გაცოცხლდა რამდენიმე უბანი და მით უმეტეს დიდი პერსპექტივაა ძალიან, როცა ეს მსოფლიოში ცნობილი ასეთი პროექტი კეთდება ჩვენ უბანში, რა თქმა უნდა, უნივერსიტეტის და დიდი პრივილეგია ახალგაზრდობისთვის და ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ნუ შესაბამისად ამას სხვაც გააშუქებს კიდე და იტყვის. მადლობთ. მოგესალმებით. მე ზურაბი ვაშაგიძე, ძირძველი ცხოვრები ვარ ამ უბანზე. მე მინდა გითხრათ და გასწავლოთ, რომ უბანი გარკვეული დროის განმავლობაში მიტოვებული იყო, უყურადღებოდ იყო მიტოვებული. ამ ბოლო წლებში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა. იყო ასეთი უსახურად გამოიყურებოდა ბინები, უსახურად გამოიყურებოდა გზები, განათებები არ იყო და რაც შეეხება იმას, რომ ეს განათებები უსახურად რომ იყურებოდა ბინები, დაიგო ბეტონის საფარები, მოწესრიგდა ინფრასტრუქტურა ნაწილობრივ და ერთი სიტყვით ძალიან ბევრი რამ გაკეთდა ამ ბოლო და გრძელდება ეს ყველაფერი. ის რა საჭიროებას გრძნობთ ბატონო?
დღეს რა საჭიროებას ხედავ იმ საჭიროებას, რომ უფრო მეტი კიდევ ბევრია, ძალიან ბევრია გასაკეთებელი. იმ ფონზე, როდესაც აგერ გვერდით უნიკალური ტექნიკური უნივერსიტეტი შენდება. მე წარმოდგენილი მაქვს, რომ იმისი ინფრასტრუქტურა იქნება განსაკუთრებული. და რაც შეეხება აგერ გვერდით იქვე იმ მიმდებარე ტერიტორიაზე, დღეს როგორც არსებულად გამოიყურება ესე იგი უბანი, ასე არ უნდა დახდეს, იმიტომ რომ ამას მთელი საზოგადოება შეხედავს, მაშინ როდესაც ჩამოვიდნენ სანახავად ამ უნივერსიტეტის აგერ გვერდით რო უსახურად იქნება ზოგიერთ რაღაცები, ეს უსახურება იქნება, რა თქმა უნდა, დიდი განსხვავება და ამისათვის ესე იგი ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმის გულისხმობ შესაბამისად მიმდებარე ტერიტორიაც ინფრასტრუქტურა იყოს მოწესრიგებული. და ერთი სიტყვით მე იმედი მაქვს, რომ ცხოვრება გრძელდება, ყველაფერი სწორდება, ბევრი რაღაცები კეთდება მასშტაბურად ესე იგი საქართველოს მასშტაბით მე როდესაც გაუცებული ვარ დღეს რომ ინტენსიურად ესე იგი გზებიც რო კეთდება, საბავშვო ბაღები კეთდება, სკოლები კეთდება, მე გაუცებული ვარ რომ ანუ თქვენ ზოგად საჭიროებაზე საუბრობთ, მაგრამ ნახეთ კონკრეტულად ამ შემთხვევაში რა საკითხს დააყენებდით? დავაყენებდი ახლა კანალიზაცია უცილებელი მოსაწესრიგებელი რო ეს ბუნებრივია და ამაზე არის პროგრამაც ყველაფერი და ალბათ ჩვენთანაც ესე იგი მალე ეს დაჩქარებული წესით უნდა მოხდეს და სხვა ეგეთი რაღაცა პატარა კონკრეტული რეგენი შესასწორებელია რაღაცებია გასაკეთებელი და იმედი მაქვს რომ მალე გაგრძელდება. მოგესალმებით. ჩემო უბნელებმა ახლა ისაუბრენ ყველაფერს მე მივდავთქვა რომ საჭირო არის ეზოების კეთილმოწყობა. სამსართულიანი ბინებია, ორსართულიანი ბინებია, სადარბაზოების კეთილმოწყობა თუ იქნება თლაუკეთესი საჭიროა იქ ჩვენ ნალაპარაკები ვართ სიჩქარის შემზღუდავი ბარიერები, იმიტომ ბავშვები არიან ძალიან ბევრი ეზოში ამრავლად ღმერთმა და ძალიან ინტენსიური მოძრაობა არის ავტომობილების ძალიან და ხშირი შემთხვევა გქონდა რომ პატრა ჩხუბიც გქონია, აი ეს აუცილებლადაა საჭირო. აი ახლა როგორ გითხრათ ახლა აქედან რომ მოდის ცენტრალური გზასავითაა ახლა გადიან იქით. დაახლოებით დღეში მიმავალი გზა არის ძალიან აქ როგორც თანამშრომლები ისე სხვებიც შემოდიან ახლა რომ ათვალიერებენ ალბათ რა ვიცი და ძალიან საჭირო ეს იგი ბარიერი აუცილებლად არის ძალიან პატარა ბავშვები არიან ბევრი ნუ სხვა რა გითხრათ ახლა ის პადლებში რო წყლები დგია იგი ახლა სადარბაზოებში ანუ სარდაფებში ისე საჭირო არის იმიტომ რომ წყლები როცა წვიმა არის ძალიან ბევრი წყალი იწლდება. სხვა კეთება, გაკეთება და რაღაცა იქნება. მოგესალმებით ბატონო. გამარჯობა. აღარ ვისაუბრებ თუ რა გაკეთდა, როგორ გაკეთდა, ისაუბრეთ ჩემო კოლეგებმა, მეგობრებმა. გასაკეთებელი არის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის გასაკეთებელი ბინების სადარბაზოები. ეს ბინები თითქმის აშენებულია სადაც 1930 წლიდან და მის შემდეგ რაც კომუნისტების დროს ბოლოს აი გააკეთენ ფასადები და კიბის საფეხურები, იმის შემდეგ არაფერი გაკეთებულა, ასე რომ ვთქვა, თითქმის შიგნით პადიეზების სისტემას ვამბობ, ძალიან ავარიულ მდგომარეობაში არის, ასე პირდაპირ გაგებით დამპალი არის კიბის საფეხურები, სადაც მე ვცხოვრობ იმ ბინაში არის ავარიული მიშენებული და ერთი ნახევარი მეტროთი არის თითქმის მოცილებული, ეს მიშენებული და ძალიან საშიში არის, რო ჩამოიგრეს იქ ბავშვები თამაშობენ, შეიძლება ვინმე დააზიანოს. აი ბინის კეთილმოწყობა, რაც შეეხება კანალიზაციას, გასაკეთებელი არის და მე მგონია ამასაც მიხედავენ, იმიტომ აგერ ჩემ კოლეგას დაბესესხები ასეთი დიდი უნივერსიტეტი შენდება და მოგხედავენ, მაგრამ საჭიროების შემთხვევაში პირველ რიგში ეს ავარიული ბინის, რომელსაც მე ვახსენებ, ეს არის მისახედი, რომ ძალიან აი მიშენებულს აქ ძალიან დიდად რას გადმოწეული არის. პადიეზდების მოგვარება, ფასადების გაკეთება, კეთილმოწყობა აი შიგა ეზოების და რა თქმა უნდა კანალიზაცია, რაც არის თავარი ჩვენი მთელი დასახლებისთვის. აი ეს არის. აი იმ პროგრამებით თუ სარგებლობთ, რომელიც მერიას აქვს და თანადაფინანსებით ითვალისწინებს აი ამ ბინაში გაკეთდა პადიეზდების გააკეთენ კეთილმოწყობა პადიეზდების მაგრამ დარჩა ეს 4 ბინა აქ ჩვენთვის, რომელიც ცალკე ვართ.
და პირველი რაც არის, ყველაზე პირველი არის ეს კანალიზაციის მოგვარების საკითხი, რომელიც პირველ რიგში არის მოსაგვარებელი. ადრე გაკეთებული ეს კანალიზაციები არის ყველა გადის ხის ქვეშ, დარგული ხის ქვეშ. აი ამან გამოიწვია, რომ ამ კანალიზაციების გაბიდნენ, ეგ მისი ფესვები ჩავიდა დროთა დრო, გაარღვია და ძალიან უკვე თვეში ორჯერ უძახებთ კერძო დაასუფთავების თუ გასუფთავების მანქანას და ასე ვწვალობთ რა. აი ეს არის რაც გასაკეთებელია და გაკეთებულებზე უკვე ისაუბრებ. მოგესალმებით, ახლა რაც გაკეთა, რაც კეთება და რაც არის გასაკეთებელი, ჩვენ თითქმის მეზობლები ვართ ყველა და ილაპარაკეთ ისაუბრებს. უბრალოდ დავამატებ, ქონდა აქ ჩვენ პატარა მინი სტადიონი. ხო და თუ კი შეიძლება რომ ეს ჩვენმა ბავშვებმაც რომ ითამაშოთ, გაკეთდეს, ან პატარა რეაბილიტაცია ჩაუტარდეს, მე ამ ხნის კაცი ვარ ახლა უკვე, აქ გავიზარდე. და ხანდახან იქ მიწევს მე-6 ჩიხში ჩასვლა. ერთი სამჯერ მომიწია, რომ პატარა გავინძრე, გამოვიძრე და თუ კი საშუალება იქნება, რომ გაკეთდეს აი ეს. დიდი მადლობა. ქალბატონო ნანა. დაგიბრუნდით. ალბათ არაფერია იმაზე კარგი, როცა შენ სამოქმედო არეალში არიან აქტიური მოქალაქეები, ადამიანები, რომლებიც არიან ინფორმირებულები და რომელთაც აქვთ სურვილი ჩაერთონ პროცესებში. მოდი დავიწყოთ სტადიონიდან. კი ბატონო, გიპასუხებთ, ეს პრობლემა სპორტული მოედნის არსებობა იყო მოთხოვნადი ყოველთვის მუხნარის მოსახლეობიდან. აქ იყო მხოლოდ რამოდენიმე ათეული წლის წინანდელი სპორტული მოედანი, რომელიც დროთა განმავლობაში დაკარგა თავისი იერსახე, ინფრასტრუქტურა აბსოლუტურად მოშლილი იყო და გაითვალისწინა ქალაქის ხელმძღვანელობამ აღნიშნული მოთხოვნა მოსახლეობისა და ახალი სპორტული მოედანი გასული წლის ბოლოს მოეწყო ახალგაზრდობის გამზირის მე-6 შესახვევში. ეს ადგილი ავარჩიეთ შეირჩა იმიტომაც, რომ აქ გვაქვს ცოტა ტერიტორიის პრობლემა, უნდა იყოს მოსახერხებელი იმისათვის, რომ ინფრასტრუქტურა არ დაზიანდეს. და ამიტომ გადავწყვიტეთ მოსახლეობის მოთხოვნის გათვალისწინებით, რომ ეს სპორტული მოედანი განთავსებული იყო ახალგაზრდობის გამზირის მე-6 შესახვევში. თუმცა ეს არ არის საკმარისი, თუმცა მოსახლეობა იქ სადაც ადრე იყო ძველი სპორტული მოედანი ითხოვს მინი სპორტული მოედანი რო გაკეთდეს ახალგაზრდობის მინი სპორტული მოედანი რომ გაკეთდეს ახალგაზრდობის გამზირის მე-5 შესახვევის მოსახლეობისათვის, რომლითაც ისარგებლებს საბავშვო ბაღი, რომელსაც არ გააჩნია სპორტული მოედანი, ასევე სკოლის მოსწავლეები. ბატონო ნანა, გეგმავთ თუ არა რომ ეს საკითხი შეიტანოთ დღის წესრიგში და მომავალი წლის ბიუჯეტში იქნება და აისახოს. არ არის ეს მოუგვარებელი პრობლემა, მით უმეტეს რომ მთლიანად აი ხელმძღვანელობის და ნებისმიერი ადამიანის ვის ოჯახშიც კი შვილი იზრდება, კურსი არის იქით აღებული, ყურადღება არის იქით გამახვილებული, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესით იცხოვროს ახალგაზრდამ და რა ვიცი, ეს რა თქმა უნდა იყოს და ამის შემდეგ უნდა თავისთავად უნდა მოუთხოვოთ ბავშვებს ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრება. თუმცა ამ კუთხით რამოდენიმე სპორტული ტრენაჟორი დამონტაჟდა ერთი ახალგაზრდობის მე-5 შესახვევში, ერთი ახალგაზრდობის მე-11 შესახვევში და იმედი მაქვს, რომ ესეც არ არის ქალაქისათვის შეუძლებელი, რომ ეს ამაზე არ დაუწყვიტოთ მოსახლეობას გული. ჩვენ როცა ადამიანებს შევხვდით, ისინი ამბობდნენ, რომ არის ბევრი მიტოვებული შენობა და ავარიული შენობებიც ამავდროულად. მიტოვებულ შენობაზე ეხა რომ არაფერი ვთქვათ, ამ კონკრეტულ ავარიულ შენობაზე რა შეიძლება გაკეთდეს? მიტოვებულ შენობებს რაც შეეხება, ეს მიტოვებული შენობები არის ენერგოპრო ჯორჯიას საკუთრება. არც ერთი არ არის ეს ქალაქის სახელმწიფოს ბალანსზე, არაერთ გზის მიუმართეთ ენერგოპრო ჯორჯიას თხოვნით და იმედია რომ გაითვალისწინებენ, რომ იმდენად მაინც შეუცვალონ იერსახე, რომ ეს არ იყოს სიცოცხლისათვის საშიში. დიახ, ჩვენც შევეხმიანებით აღნიშნულ კომპანიას და აი ბატონი რომ საუბრობდა შენობაზე, რომელიც არის ახალგაზრდობის გამზირის მე-5 შესახვევში არსებული საცხოვრებელი კორპუსები, ორსართულიანი კორპუსები. არის საკმაოდ რომელ წლებში აშენებული 30-იან წლებში, მაშინ, როდესაც ეს დასახლება, როგორც ეს საცხოვრებელი პუნქტი ჩამოყალიბდა. მართლაც არის ფასადების პრობლემა.
და ეს ამხანაგობებისათვის არ არის ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ ეს საბინაო სამსახურს ეს ფასადების პროგრამა როგორც ასეთი არ აქვს და შეიძლება ეს საკითხი დავაყენოთ საკრებულოს წინაშე და მერის წინაშე და შეიძლება გუბერნიის წინაშეც რომ მოხდეს ამის გათვალისწინება. იმიტომ რომ მართლაც არის, აი პარაპეტების პროგრამა არის, მაგრამ პარაპეტების გარდა იქ არის ისეთი მდგომარეობა, რომელსაც საკუთარი ხარჯებით ვერ უზრუნველყოფენ აი ამ პრობლემის მოგვარებას. თანამონაწილეობაზეც თანახმა არიან? კი, არა, თანამონაწილეობაზე შეიძლება უკვე რომ შეძლონ. რაც შეეხება საბინაო პროგრამებს, თითქმის 99% ეზოების აი ამ ხანაგობებმა ისარგებლეს ამ პროგრამებით და კეთილმოწყობილია. სადარბაზოებიც მთავარია, ორმა კორპუსმა გააკეთა სადარბაზოები, მთავარი არის ამ ხანაგობის მონდომება, მისვლა საბინაო სამსახურში განცხადების დაწერას, შესაბამისი დოკუმენტაციის გაფორმება და მხოლოდ 10%-ის გადახდა, 90% სახელმწიფო ქალაქის ხელმძღვანელობა, ქალაქის ბიუჯეტი აფინანსებს და არ არის ეს მოუგვარებელი. მთავარი არის ამხანაგობის მონდომება და სურვილი. შიდა გზებზე და საკანალიზაციო სისტემაზეც ითქვა. საკანალიზაციო სისტემას რაც შეეხება ეს არ არის მარტო ჩვენი პრობლემა, თუმცა ჩვენ უბანში არის უფრო მეტად მწვავედ ეს საკითხი, იმიტომ რომ ძველი უბანია, დაახლოებით 30-იან წლებში არის ეს ამ უბანში საკანალიზაციო სისტემა მოწყობილი, რომელიც ფაქტიურად უკვე გამოსულია მწყობრიდან. ეს ქსელი იყო წლების მანძილზე ენერგოპრო ჯორჯიას საკუთრება, ეს არ იყო ქალაქის წყალკანალის საკუთრება. ამ წუთში მოვლა პატრონობაზე თავისთავად ენერგოპრო ჯორჯია უარს აცხადებს, იმიტომ რომ ეს ქსელი ემსახურება მოსახლეობას და აქედან გამომდინარე ეს წყალკანალის ზედამხედველობის ქვეშაც არ არის ეს ქსელი არსებული. ამიტომ ცოტა რთული მდგომარეობა გვაქვს ამ მხრივ, როდესაც ხდება გამოუვალი სიტუაცია, კი როგორ არა ითვალისწინებს მოსახლეობის მოთხოვნას წყალკანალი და შესაძლებლობის პარლებში გვეხმარება, თუმცა ხშირ შემთხვევაში საკუთარი ხარჯებით უწევს მოსახლეობას აი ამ ტექნიკის მოყვანა და შემდეგ აი პრობლემის მოგვარება და უბნის მუხნარის მოსახლეობის უდიდესი ნაწილი კიდევ კანალიზებული არ არის. საერთოდ არ ყოფილა კანალიზაცია და თავიდან ახალი ქსელია მოსაწყობი ეს როგორც მთლიანად ქუთაისში. იმედია იმ დაპროექტებად. რა თქმა უნდა, როდესაც ქალაქს მთლიანად ახალი ქსელი ისა კანალიზაციის ახალი ქსელი დაიწყება რეაბილიტაცია. ქალბატონ ანა, თქვენ თუ ხართ ამ პროცესებში ჩართული და თუ გაქვთ ინფორმაცია, რომ სწორედ ეს უბანი და ამ უბნის უკიდურესი წერტილი მოხდება იმ პროექტში. როგორ არა, მე ამაში დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ რაღაცაც იყო ცოტა ისეთი ნეგატიური დამოკიდებულება წყალთან მიმართებაში, როდესაც ქალაქი გადადიოდა 24 საათიან წყალზე, რომ რაღაცა თუ იყო, რადგან ჩვენ ვართ ჩვენ ქალაქგარეთ მდებარე უბანი და სადგური რიონი ესეთი დასახლება გვაქვს ჩვენ, ის სადგური რიონი სამწუხაროდ საზღვრის თემა აგერ ახსენა ერთმა მოქალაქემ, აი ამ პრობლემის გამო პროექტში არ იყო ეს დასახლება გათვალისწინებული, მაგრამ გაითვალისწინეს თავისთავად მოსახლეობის სურვილი და დღეს ისინი ჩვეულებრივად ღებულობენ 24 საათიან წყალს. არა თუ დავრჩით ჩვენ წყლის გარეშე პირიქით, სხვა უბნებზე მეტი ადრეულ ეტაპზე მოგვეწოდება ჩვენ უკვე ეს კომფორტი გვაქვს 24 საათიანი წყლის და ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ კანალიზაციის პრობლემაც ესევე გაახარებს ჩვენს მოსახლეობას. დიახ, ტრანსპორტის ახსენეს, მოკლედ მე ჩავინიშნე და თუ რაიმე გამომრჩება შემახსენეთ ამ თქვენი დასმის. ტრანსპორტის საკითხი მართალი ბრძანეს მოქალაქეებმა არის ძალიან რთული საკითხი, იყო აქამდე რთული საკითხი მუხნარის მოსახლეობისათვის, დადის მხოლოდ 1-3 ნომერი საათში ერთხელ, ამჯერად საათში ერთხელ, სწავლის პერიოდში ორჯერ, რაც ვერ უზრუნველყოფს მოსახლეობის კომფორტულად გადაადგილებას. მაგრამ ეს პრობლემა სავარაუდოდ ისე როგორც თლიანად ქალაქში მოიხსნება, როდესაც ქალაქს ეყოლება თავისი მუნიციპალური ტრანსპორტი, რაც არც თუ ისე შორი მომავალია და იგეგმება უკვე, რომ ქალაქს მუნიციპალური ტრანსპორტი კონდეს. მათ შორის ვიქნებით ჩვენც და ჩვენი მოსახლეობაც გაიხარებს, რა ვიცი,
იმედი გვაქვს რომ სექტემბრისთვის გადაიდო ეგ ამბავი და კიდე არ გადაიდება კიდე ერთხელ რამდენად აქტიურები არიან ადამიანები რომ თანამონაწილეობით ცალკეული პრობლემები გადაჭრან. ანუ აქვთ თუ არა ადამიანებს სრულფასოვანი ინფორმაცია იმ პროექტების და პროგრამების შესახებ, რომელსაც მუნიციპალიტეტი ახორციელებს. როდესაც ეს ქალაქის საბინაო სამსახურმა შესთავაზა მოსახლეობას ეს თანადაფინანსებით ეს პროგრამები რაც არის ყველა ამხანაგობის თავმჯდომარე მყავდა ადმინისტრაციულში მოწვეული მათ გავაცანით ბევრმა გამოიყენა კიდეც აი შიდა ეზოები თანადაფინანსებით კეთილმოწყობილი იქნა ასევე სადარბაზოები რკინის კარებით და მეტალოპლასტმასის ფანჯრებით თუ კი ვინმე სურვილი აქვს კიდევ ერთხელ ვიმეორებ არ არის პრობლემა რაც უფრო დროულად მიმართავენ საბინაო სამსახურს დროულად მოგვარდება მათი ეს პრობლემები მე მინდა დავამატო რომ შეიძლება დაიწეროს განცხადებები დღესაც თუ კი არ არის ბიუჯეტი ამ წლის მომავალი წლისთვის ისინი ანუ დაფინანსდებიან თანადაფინანსებით და ანუ თადარიგი დაიჭირონ იქნება უკეთესი ქალაქებს გადახდა ისე რომ სათქმელადაც არ ღირს თითქმის იმიტომ რომ 90%-ს იხდის ქალაქის მერია და ძალიან უნიშნელო მიზერული თითქმის მიზერული თანხა რაც ამხანაგობას ჭირდება რომ გადაიხადოს. თქვენს ირგვლივ მყოფი ადამიანები, რომლებიც არიან თქვენს გვერდით, გამოხატავენ თუ არა ინტერესს, რომ იყვნენ უფრო მეტად ჩართულნი იმ პროცესებში, რაც რეგიონში ხდება. მაგალითად, ხდება თუ არა ბიუჯეტირების საკითხში, ესე ვთქვათ, ჩართვა და თქვენ პირადად თუ გაქვთ სურვილი, რომ მეტი იცოდეთ იმის შესახებ, თუ რაში იხარჯება თანხები, რომლებიც ჩვენ გადავიხადეთ გადასახადების სახით, რომელიც აკუმულირდება ცენტრალურ და რეგიონულ ბიუჯეტებში და შემდეგ ისინი ცალკეულ საჭიროებებისთვის იხარჯება. ანუ თუ გაქვთ ამაზე ინფორმაცია, თუ გაქვთ წვდომა, ან სურვილი რომ გქონდეთ მეტი ინფორმაცია, ვიდრე გაქვთ დღეს. თქვენ უნდა მოგმართოთ. ინფორმაცია მეტნაკლებად გვაჩნია, რასაც ხედავთ, რაც კეთდება, ამით ვგებულობთ. თუ რა დაფინანსება იყო, რამდენი გადაირიცხა და როგორ იყო ეს ჩვენთვის ხელმიუწვდომელი არის. საინტერესო იქნებოდა, რა თქმა უნდა, ყველასათვის, არა მარტო ჩვენთვის, ყველასათვის თუ რა ხარჯები არის გაღებული, რა ხარჯები არის გაწერილი საერთოდ, როგორ გამოიყენეს, სად წაიღეს, ეს ყველასათვის საინტერესო იქნება და ხალხიც უფრო მეტი მადლიერი იქნება, ამას რომ გაიგებს და არ წუნდება, რომ მიზან მიმართულად იხარჯება ეს თანხა გამოყოფილი, რომელიც არის ბიუჯეტიდან, რომელიც ჩვენ გადავიხადეთ. ეს იმას ნიშნავს, რომ ხალხის კმაყოფილება უფრო მეტად დაიწევა, რა თქმა უნდა, თავრობის მიმართ, რომ ხედავს და შეხედავს, რომ გარკვეული ნდობის სახით ეს მარტო ჩემი აზრი არ არის, ეს მათმა უნდა იცოდნენ და უფრო მეტი მიწვდომა უნდა იყოს ხალხისთვის. ასეთი თუ არის შესაძლებელი და თუ შეიძლება საერთოდ, იმიტომ ხალხს უფრო მეტი ესე რეაქცია ექნება დადებითი, თუ გაიგებს, რომ მიზან მიმართულად ის გამოყოფილი თანხა დაიხარჯა და როგორ განიწერა და რასაც წაიღეს რა. მე მგონი ეს ყველასათვის კარგი იქნება, როგორაც მოსახლეობისთვის, ისეთ ადგილობრივი ხელისუფლებისთვის. თუ შეიძლება გადააწოდოთ მიკროფონი. აი, რამდენად არის ინტერესი იმისა, რომ უფრო მეტი ვიცოდეთ, უფრო მეტად ინფორმირებულები ვიყოთ ჩვენ ადამიანები, რა ხდება ჩვენს ქალაქში, ჩვენს ირგვლივ და რა შესაძლებლობები არის, თუნდაც იმ პროგრამების შესახებ, რომელიც მუნიციპალური ბიუჯეტიდან ხორციელდება და რომელიც შეიძლება მუნიციპალიტეტის ჩართულობით გადაიჭრას გარკვეული საკითხები. რაოდენობით ასეთი არა გვაქვს. ახლა ჩვენ მუნიციპალიტეტის თავზე არის თუ რამე არის ახალი რამე გვეუბნება და გვიხსნის და თუ არ ასე დიდად ახლა არა გვაქვს ვინც არ უნდა იყოს ინფორმაციები ინიციატივით არ მოხდა არ შეეკითხება ახლა ჩემი ინიციატივი რაც გვჭირდება იმას ვეუბნებით და ასე რომ დიდი ინფორმაციას არ ვფლობთ ახლა ჩვენ ვფლობთ აგერ მუნიციპალიტეტის თავმჯდომარიდან თუ რამე ახალი არის და ის ქალბატონთან აი სადარბაზოები არ არის ის თანადაფინანსებით ვიღავი არ არის თანადაფინანსებით ანუ ძალისხმევა ადგილობრივების არა საერთოდ ჩვენ იმით ვერ გავაკეთებთ იმათ დიდი ხდება ძალიან განათება სადარბაზოებში რკინის კარები მეტალოპლასტმასის პანჯარა ეს ასევე ბაქანი თუ აქვს საცხოვრებელ კორპუსს ეს კი კეთდება ამხანაგობისთან. კარგით, მადლობა. რა გეუბნებით ახლა თუ გაწვილებები იქნება დიდი უკეთესია. მადლობა დიდი. როცა ვხვდებით ადამიანებს და ვწერთ ინტერვიუებს, როცა გვინდა მათი მოსაზრების შესახებ გავიგოთ უფრო მეტი,
ასეთ შემთხვევაში ახალგაზრდები არიან ბევრად თავშეკავებულები, ვიდრე უფრო ზრდასრული ადამიანები. ეს ინტერესი თქვენ როგორ ფიქრობთ? ნაკლები ინტერესი უფრო ზუსტად ახალგაზრდებში რატომ არის და მათი ჩართულობა რატომ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი თუ გვეტყოდით თქვენ მოსაზრებას ბატონო ამ თემაზე. რა თქმა უნდა, ახალგაზრდებს უფრო მეტი ინტერესი უნდა ქონდეს მომავალი ცხოვრების განვითარებისათვის და ყოფადობისათვის და ახლა გამოცდილებას ბევრს განახობს ადამიანი მაშინ როდესაც მისი ცხოვრება გარკვეული დროის განმავლობაში იყო და ნანახი აქ ისე იგი ისიც შეიძლება იმას სულ სხვანაირად თემაზე ისაუბროსა და უფრო მეტად გამომამჟღავნოს ის ყველაფერი, რაც ესე იგი დღევანდელ შემთხვევაში ხდება. მაგრამ ახალგაზრდობა ახალი მეთოდებით უნდა ყურადღება მიაქციოს იმ ყველაფერს, რაც ესე იგი ცივილიზებულ ქვეყნებსა და ევროპასთან დაახლოებასთან დაკავშირებით, რომ ჩვენს უნდა გავხდეთ ევროპის წევრი და ასე რომ ვთქვათ, უფრო მეტი ენერგიით უნდა იყვნენ დაინტერესებული და უფრო მეტი ინფორმაციას უნდა პოულობდნენ და უნდა აქტიურობდნენ საერთოდ. ხო და რაც შეეხება ახლა ზოგიერთი იყო ასე შემთხვევები, ახლა ახალგაზრდების ცოტა უფრო მეტი დაინტერესებული უნდა იყვნენ იმდენად რამდენადაც იყო გადმოცემები ახალგაზრდას ეკითხები კაცო პრემიერ-მინისტრი ვინა საქართველოსზე იგი არ იცის. ამისათვის რაღაცა უფრო მეტი ინფორმაცია არის საჭირო ახალგაზრდებში მუშაობა, რომ ეს ყველაფერი უფრო მეტად ჩავთოთ ამ პროცესებში. კი ბატონო. მართალი ბრძანებით. ხო და ავიცი ახლა მე მგონი მოვა ის დროც და ალბათ დრო არ იქნება არ გაივილეს რომ ყველაფერს მიხვდება ნენელა საზოგადოება როისგან მოსკოვიო ერთ დღეში არაშენებულაო ასე არის ქვეყნის მოწყობას გარკვეული წლები ჭირდება ასე იმათ არ არის ახლა ჩვენ ახლა მე შეიძლება გადავუხვია ოჯახში შეიძლება დაგეგმო რაღაცები უნდა გააკეთო მაგრამ ხელი შეშლილი პირობებიც არსებობს, რაღაც გაუთვალისწინებელი რაღაცები არსებობს, რომელსაც ვერ ასრულებ 100%. ასეა სახელმწიფოს მოწყობა. უნდა იყოს უფრო მეტი წამახალისებელი რაღაცა ისეთი ფაქტორები, ახალგაზრდებისთვის ან მეტი ტრენინგები, ან რაღაცა წამახალისებელი აქტივობები, რომ დაინტერესდეს ახალგაზრდები. თუმცა არის ძალიან ბევრი ახალგაზრდა, კონკრეტულად ჩემ ოჯახშიც არის პირადად ასეთი სტუდენტი, ჩემი შვილი, რომელიც თუ იქნება იმისთვის საინტერესო პროექტი, წამახალისებელი, ელემენტარული, თუ გინდა ტრენინგის სახით, სწავლების სახით, აუცილებლად დაინტერესდება და იქნება ამით დაინტერესებული, რაც უფრო ჩავრთავთ მეც, მით უფრო მეტად გათვითცნობიერდებიან, რა თქმა უნდა, ამას დაგეგმა ჭირდება. რომელიც სივრცეა, ან არის თუ არა სივრცეები, რომელიც ახალგაზრდების ინტერესების სფეროში შედის, ან მათი შესაძლებლობების და უნარების განვითარებას შეუწყობს ხელს, არის ასეთი რაიმე? ამ ეტაპზე არის ზოგადად აი სპორტული მაგალითად მოედანი, რომელიც კონკრეტულად ჩემ უბანში, ჩემს სახლის წინ, სახლის გვერდით ასე გააკეთდა და საკმაოდ მთელი უბანია აქტიური, არა მარტო ხო ერთი კონკრეტული არის რამდენიმე ინტელექტუალური ამ ეტაპზე ამ წუთში არაფერი უბრალოდ რომ კეთდება ასეთი საინტერესო პროექტი უნივერსიტეტის სახით და ამ ხრივ თუ იქნება დაინტერესება რომ მაგალითად იყო მოსაზრება რომ მოდი აქ რომ დავამთავრებ ერთ უნივერსიტეტს მოდი იქ ვცდიბეც ასეთი აზრიც იყო და ნუ ამ ეტაპზე უფრო ცოდნის მხრივ თუ იქნება ტრენინგების სახით თუ იქნება სწავლების სახით მოხარული იქნებიან თავისთავად და იქნება ადმინისტრაციულ ერთეულში რომელიც სივრცეა ან არის თუ არა სივრცეები რომელიც ახალგაზრდების ინტერესების სფეროში შედის ან მათი შესაძლებლობების და უნარების განვითარებას შეუწყობს ხელს არის ასეთი რაიმე ამ ეტაპზე არის ზოგადად აი სპორტული მაგალითად მოედანი რომელიც კონკრეტულად ჩემ უბანში ჩემს სახლის წინ სახლის გვერდით ასე გააკეთდა და საკმაოდ მთელი უბანია აქტიური არა მარტო ხო ერთი კონკრეტული არის რამდენიმე ინტელექტუალური ამ ეტაპზე ამ წუთში არაფერი უბრალოდ რომ კეთდება ასეთი საინტერესო პროექტი უნივერსიტეტის სახით და ამ ხრივ თუ იქნება დაინტერესება რომ მაგალითად იყო მოსაზრება რომ მოდი აქ რომ დავამთავრებ ერთ უნივერსიტეტს მოდი იქ ვცდიბეც ასეთი აზრიც იყო და ნუ ამ ეტაპზე უფრო ცოდნის მხრივ თუ იქნება ტრენინგების სახით თუ იქნება სწავლების სახით მოხარული იქნებიან თავისთავად და იქნება დაინტერესება სწორედ აღნიშნეთ აუცილებელია ჩემი აზრით ახალგაზრდების ჩართულობა. აი მომავალი წლის ბიუჯეტირების პროცესში მე პირადად
გვყავს ახლა უბანში გამორჩეული ახალგაზრდები, რომლებსაც მე პირადად ვთხოვე ჩართული იყვნენ და აქტიურად ჩაერთენ კიდეც. ეს ძირითადად არის სტუდენტებს გულისხმობ. და ამ ხრივ ვერ ვიტყვი რომ არ არიან აქტიური ახალგაზრდები, თუმცა ეს რაიმე ინტელექტუალური სივრცე ჩვენთვის ეს მართლაც ჩვენი უბანი ამას მოკლებულია. პირველი ხელი, რასაც ქვია, გაწუდილი ჩვენი ახალგაზრდობისკენ, ჩვენი თვითმმართველობის მხრიდან არის სწორედ ეს სპორტული მოედანი, რომ ამით დავანახეთ ჩვენი განწყობა ახალგაზრდებს. დაგვიბრუნდა კიდეც ეს დაინახეს კიდეც ეს ჩვენი მცდელობა და მე ნამდვილად არ მაქვს ესეთი განწყობა რომ ახალგაზრდები ცალკე არიან და ჩვენ ცალკე ვართ. მე პირადად ჩემი მიზანი არის რომ ეს მომავალი თაობა ყოველთვის იყოს ჩვენს ირგვლივ და თუ კი რაიმე ინიციატივა ექნებათ მათი მხრიდან რაიმე ინიციატივა წამო აი გასულ ეხლა აი მაგალითად გქონდა 2018 წელს ქალბატონანა შემოდგომის ქუთაისი 2018 წელი იყო და აი ამ ღონისძიების ორგანიზება მთლიანად წაყვანა ჩართულობა აი ყველაფერი აბსოლუტურად ეს იყო ჩვენი უბნის ახალგაზრდების დამსახურება და მხოლოდ ჩვენი მცირედი ხელის შეწყობა ასე რომ ბარიერი ჩვენსა და პირადად ჩემს ადმინისტრაციულსა და ადგილობრივ ახალგაზრდებს შორის ძალიან თანდათანობით მცირდება. კიდევ მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი სურვილი მქონდა და ნაწილობრივ მივახციე კიდეც ამას, რომ მოსახლეობა, აი სტუდენტებს ზაფხულის პერიოდში ადადგების დროს, აი დროის უქმად გაყვანის და ამის ნაცვლად ეს დასაქმება და სამუშაო ადგილები ეშოვათ აი აქ ტექნოლოგიურ უნივერსიტეტის მშენებლობაზე და ახალგაზრდების თითქმის 80% არის დასაქმებული. ვთხოვე მათ ხელმძღვანელობას, აი მშენებლობის ხელმძღვანელობას, რომ თუ კი ვინმე მივიდოდა, თუ კი ვინმე გამონახავდა, გამოიჩენდა სურვილს იმისას, რომ მათი ასაკის და შესაძლებლობების შესაბამისი სამუშაო ქონებოდათ, უარი არ ეთქვათ არავისთვის და მადლობა მათ, რომ ახალგაზრდები ნაცვლად იმისა, რომ ქუჩაში ტყუილა იყვნენ, ტყუილად გომაქვია, როცა რაიმე პროდუქციულს ვერ ქმნია ადამიანი, არიან დასაქმებული და დღის ბოლოს შრომისგან სასიამოვნო დაღლილები მიდიან საკუთარ ოჯახებში. ასევე მინდა შევეხო მუხნარის დღეს, რომელიც ერთგვარი სიმდიდრეა ამ თქვენი ადმინისტრაციულ ერთეულში, რომელიც არის, ანუ ეს არის არა მხოლოდ ამ ადმინისტრაციული ერთეულისათვის ზოგადად ამბობენ, რომ ქუთაისის ფილტვებიაო მუხნარის დღეო და ანუ ადამიანები ამბობენ, რომ ამ დღეს გარკვეული პრობლემები აქვს. თქვენ ხედავთ ამ პრობლემებს, გრძნობთ? არა მე კი არა, ალბათ რო შემოხვილოდით თქვენ თვითონ შეხედავთ, რომ უკვე თითქმის გზის პირას უყველა გამხმარი არის მუხები. ეს ჩვენი მართლა ფილტვები, ჩვენი ქალაქის და მართლა მე მახსოვს ბავშვობის დროს გამოიფრინდა თვითფრინავი და იწამლებოდა და კეთდებოდა ყველაფერი და ეს ალბათ ერთი კარგი ხანია კი არა, საერთოდ არ დამინახავს, რომ აი ამას თუ მიექცევა ყურადღება, კარგი იქნება. თავისთავად ხესრო ჯანსაღი იქნება, უნებარო ჯანსაღი იქნება, ის აღარ დავიზურდება ისე უფრო მიაქცევს ადამიანი ახალგაზრდას, მოხუცის ყურადღებას და უფრო მოუდის კიდევასაც. რაც შეუძლია ადამიანს და რაც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთებთ და რაც ჩვენიდან არ არის, ვერ შეგვიძლია, ხო? საერთოდ მუხები დიდი ხანი უკვე დაავადებული არის. საერთოდ არც ერთი არ არის და ეს საღიხე იგენი, არც ერთი მოყოლებული უკვე 20 წელიწად. მის მერე დაავადებულია საერთოდ მუხები. ადრე ეწამლავდა კომუნიზმის პერიოდში, მაგრამ მის შემდეგ ამიტოა გამხარე ხე, მაგინი არის დაავადებული. დაახლოებით 10 წლის მერე არც ერთი არ იქნება მაგენი. განახლდება, ალბათ განახლებას გააკეთებ, იმიტომ მაგას ვერაფერს ვერ უზამს, ვერ გამოაცოცხლება. ტყული ახლა რო თქვას ვინმე რამე, ეს უკვე დაავადებული ხეებია დიდი ხნის. კი ბატონო. მაგრამ რო თქვას ვინმე არა გააფუჭენ არ ეს მოყოლებულია, უკვე დაავადებულია დიდი ხანია, უკვე 20 წელიწადია მის მერე, რომ მოყობა. მაგის განახლება თუ იქნება თუ არა. ეხლა რა პოზიციები აქვს
ხელისუფლებას ამასთან დაკავშირებით და ქალბატონი ნანა რა ინფორმაციას ფლობთ? მუხნარის ტყის დღევანდელი მდგომარეობა არა მარტო ჩვენი უბნის, არამედ მთლიანად ქალაქის სატკივარია და მე მესმის მოსახლეობის გულის წყრომის და ესეთი განწყობის, რაც ამ ტყესთან მიმართება შეიჩენენ, მაგრამ ეხლა სპეციალისტების საუბრიდან გამომდინარე, აი ამ ტყისთვის სერიოზული ზიანის მიყენება გამოიწვია და დაავადება ხეების გამოიწვია აი იმ ჭაობმა, ჭაობის ადგილზეც ეხლა ტექნოლოგიური უნივერსიტეტი შენდება. აქ იყო ძალიან დიდი ფართობზე ზუსტად ვერ გეტყვით ფართობს, მაგრამ დაჭაობებული ადგილი და იქედან წამოსული ნესტი არის ძალიან დიდი დაზიანა. და ის არხის წყალი მთლიანად არხის წყალიც და მთლიანად აქ იყო დიდი წყალსაცავი, რომელიც დროთა განმავლობაში შემდეგ დაშრა და გამოიწვია, მე ნიადაგში წავიდა თავისთავად ნესტი და ერთ-ერთი ძირითადი დაავადების გამომწვევი ეს არის ამ ტყის და სწორედ ამიტომ მე როგორც ვიცი არჩევანი იმიტომ გაკეთა ამ ტერიტორიაზე ამ უნივერსიტეტის მშენებლობის, რომ ეს ძირითადად აი ამ პრობლემას გაუკეთებდა დაკონსერვებდა, რა თქმა უნდა გადაჭრიდა ამ პრობლემას და რაც შეეხება განახლებას, დაწყებულია მე როგორც ვიცი სატყეო სამსახურის მიერ სანიტარული სხვა ფორმირებები ხეების, გაიწმინდა კიდეც, იწმინდება კიდეც გზის მიმდებარე მარჯვნივ და მარცხნივ ზოლი ტყის და ქართულ ჯგუფს თავისი ზრუნვის ქვეშ აქვს ეს ტყე უკვე მოქცეული და როგორც კი როგორ არა აქტიურად ვარ დაინტერესებული ამ პროცესებში და ვიცი რომ როგორც კი სასწავლო კორპუსი საცხოვრებელი რამოდენიმე კამპუსი დამთავრდება და სწავლა დაიწყება ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში ამის შემდგომი ეტაპი უკვე იქნება აი ამ მუხნარის ტყის მოვლა გასუფთავება მოვლა და შემდეგ კიდევ განახლება. დიდი მადლობა. და ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს უახლოვდება. სწორედ ამ სოციალური საკითხების თემაზე მინდა გკითხოთ, არიან ადამიანები, რომელთაც ჰქონდათ სოციალური დახმარება, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ისინი დღეს არ იღებენ ამ დახმარებას. თქვენ თუ ცდილობთ, რომ ისინი რაიმე მუნიციპალურ პროგრამაში მოხვდნენ, ან როგორ ახერხებთ ამ საჭიროებების გადაჭრას? რა თქმა უნდა არის უბანში ხა სოციალური ფონი მეტნაკლებად არის განსხვავებული. მინდა აღვნიშნო თვითონ უბნის ჩართულობა და უბნის აქტივისტების ჩართულობა იმ მხრივ, რომ ხშირად ადამიანს ხშირ შემთხვევაში უჭირს თავის პრობლემებზე საუბარი და ძალიან ბევრი შემთხვევა არის, როდესაც მეზობელი მომართავს, რომ მას ესეთი მდგომარეობა აქვს და იქნებ დავეხმაროთ. თვითონაც თუ კი ვინმე მოგმართავს, ჩვენ შეგვიძლია აქვს მაგალითად ქუთაისის მერიას ესეთი გადაუდებელი რეაგირების პროგრამა, არაჩვეულებრივი პროგრამა, მინდა ხაზგასმით, რა ვიცი, მაინც უნდა მოუხადო, მადლობა ქალბატონ ნინო თვალთვაძეს ამ პროგრამისთვის, იმიტომ რომ ზუსტად მაგ კატეგორიის ადამიანები, ვინც რაღაც მდგომარეობის გამო განჩავარდა უკიდურესად გამოუვალ სიტუაციაში, რომელიც არ არის არც სოციალურად დაუცველთა ბაზაში, რომელიც აი მართლაც უკიდურეს მდგომარეობაში, ჩვენ აი ესეთი ოჯახები რამოდენიმე შემთხვევა იყო ისეთი, რომლის საკითხიც განიხილა იმ კომისიამ და აღმოუჩინეთ იმ კუთხით დახმარება, რა კუთხითაც ჭირდებოდა. ეს რა ვიცი, ახლა შორს წაგვიყვანს ალბათ თითოეული შემთხვევის განხილვა და თუ კი მოგმართავს ადამიანი, ან თუნდაც ქალაქის ხელმძღვანელობის სახელზე მატერიალური დახმარების კუთხით დაწერს განცხადებას, რეაგირებს, გარეშე არასოდეს არავინ არ დაგვიტოვებია და ეს ქულებს რაც შეეხება, შეიძლება ადამიანის ჰქონდეს სოციალურად დაუცველის სტატუსი, მაგრამ დროთა განმავლობაში დაკარგოს. ეს უკვე ქუთაისის მერიის კომპეტენცია არ არის. შეიძლება არ ქონდეს და გახდეს საჭიროება. თუ კი ჩვენ ვიცით, დავუშვათ, რომ ადამიანს აქვს იმისი საშუალება, იმისი საჭიროება, რომ მიაკითხოს, რა თქმა უნდა, ვეუბნებით, როგორ უნდა მოიქცეს, სად უნდა მივიდეს, განცხადება სად უნდა დაწეროს, რომ სოციალურად დაუცველთა ბაზაში აღმოჩნდეს. არ ვიცი, ეს ახლა უკვე მოსახლეობა უნდა დაინახოს, ჩემიდან ცოტა უხერხულია ამაზე საუბარი. მადლობას გიხდით ქალბატონო ნანა საინტერესო პასუხებისთვის. მადლობა ჩვენს ძვირფას სტუმრებს იმისთვის, რომ დღეს გამონახეს დრო და მიიღეს ამ გადაცემის ჩაწერაში მონაწილეობა. ტელემაყურებლებს შევახსენებ, რომ ეს იყო გადაცემა ფორუმი, რომელიც ჩვენ ჩავწერეთ ქუთაისის მუხნარის ადმინისტრაციულ ერთეულში. ეს არის გადაცემა, რომელიც მომზადებულია პროექტის სამოქალაქო განვითარების ხელშეწყობა ფარგლებში და ხორციელდება
საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მხარდაჭერით. მე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია მოქალაქეთა ჩართულობა და რაოდენ მნიშვნელოვანია თანამშრომლობა ადგილობრივ თვითმმართველობასა და მოსახლეობას შორის იმისათვის, რომ ჩვენ უკეთეს საქართველოში და უკეთეს რეგიონში ვიცხოვროთ. ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს, შევხვდებით სხვა ადმინისტრაციულ ერთეულში. მადლობას გიხდით იმისთვის, რომ გვიყურეთ. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.